და ეს წუთია გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ნიკა გვარამია შეიწყალა შესაბამის აქტ სალომე ზურაბიშვილმა ხელი უკვე მოაწერა და გადაწყვეტილების შესახებ თავად ისაუბრა ბრიფინგზე. მოკლედ გეტყვით, რომ ბრალდება გულისხმობდა რუსთავი ორის კუთვნილი ქონებრივი უფლების გაფლანგვას, დიდი ოდენობით კომერციულ მოსყიდვას, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადებას, უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას. სასამართლოს სამივე ინსტანციის გადაწყვეტილების შედეგად გვარამიას 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა ჰქონდა განსაზღვრული. სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება ეს წუთია გახდა ცნობილი. მოკლედ, ნიკა გვარამია პრეზიდენტის გადაწყვეტილებით არის შეწყალებული. დღის ყველა სიახლეს გაიცნო.